პატარას როგორ დასდევენ, ძალიან ნერვებზე ვიშლები. ძარცველები გეგონება არა და სუფთა დიშლები. ქორწილია ჩაშლი და პატარძალი კიზის სხვენზე. თურმე სიძე არ ჩამოდის, მგონი დაიკიდა. ვახ ტიკო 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 ჯან, ასე მღერიან ტყეში ყვავები, ყვავები ხართ და სიმღერას ბედავთ, კურტმოში ხართ. დაბალს ხელი აქვს დამწვარი, დიდი უთო მორტყმულია. ისე ამბავს რო უყურებ, კაი დედა. თავიდან კი ყინჩად იყვნენ, ბოლოს თავი დაუხარეს. აქეთ ქმარს შუბი მუცელში, იქით კი ცოლს გაუყარეს. მოწინააღმდეგე აგდია რინგზე მოჭრილი ხესავით, როკი ბალბოა დამდგარა და იკრიჭება. კარგი ქორწილი გამადგა, დაიკლა ბევრი ბატკანი, ონისემ უთხრა ძიძიას ჭიუხში გადა. რომეოს კი ეცოდება თავის თავი მოსაკლავად. სიცოცხლეში ვერ მოეცრო და იქ გახვა მოსაკლავად. ზაფხული გავატარე მინდვრებში და ველებში. ბაჩო მასწავლებელო გენაცვალე. კარგი ბიჭო. დიდი ბომბი გადაყლაპა, აგვარი და ხმაური ფილმი კოცნით დაამთავრეს, არ გვაჩვენეს. კარგია. აქ დამდგარ ხართ. ბილდს სიტყვაობთ გადაცემის გმირები. რის მაგდანა, რისი ლურჯა. აგერ არ ხართ? ვირები?